ვინახე მეზობელთან მივდიოდი ძროხების მოსაწველად. უნდა 4-ის ნახევარზე და გადმოხტა იქიდან, მაღლიდან და ადამიანი იყო და მე უბრალოდ მივხვდი რომ ის უნდა ყოფილიყო და ზაღლო მეთქი დაუძახე. როგორც ვთქარი ზაღლო დაუძახე და ეგრევე დაიღუნა და 4 ფეხზე წავიდა. ბატარეა მივაშუქე რომ ნახე რომ ადამიანი იყო 4 ფეხზე. გამოიქცა აქეთკენ და ნათლიი შვილმა ბავშვმა დაინახა რომ ადამიანი იყო და გარბოდა. ორი ძაღლი მიზევდა და თან ნოკია ტელეფონი ურეკავდა. ნოკია ტელეფონი ურეკავდა.